გამარჯობა. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის შედეგებს ვაშინგტონიდან იულია სავჩენკოსთან ერთად. კვირის პარადოქსები, პარალელები და დეტალები ნახევარსაათიანი ანალიზის ჭრილში. დღეს ნახავთ. შოლტისა და კვირის გარიგება. აშშ-ს პრეზიდენტს რუსეთის დაზიანება არ უნდა, მაგრამ თუ ომი არ შეჩერდება, ახალ სანქციებს არ გამორიცხავს. როგორ უპასუხებს მოსკოვი? გრენლანდია ნიშანი გამოღვიძებისთვის. ახალი შესაძლებლობები პოლიტიკური წინააღმდეგობის ფონზე. ამის შესახებ ნახეთ ჩვენს ეთერში. საკუთარ სოციალურ ქსელში, Truth Social-ში, შავით თეთრზე პრეზიდენტი ტრამპი რუსეთის ხალხის წინაშე სიმპათიას აღიარებს და პრეზიდენტ პუტინთან თავისი კარგი ურთიერთობები გაიხსენა. ამასთან აღნიშნა, თუ ეს უკანასკნელი უკრაინასთან გარიგების სწრაფად დადებაზე უარს იტყვის, ვაშინგტონი რუსეთის მიმართ შეიძლება დამატებითი სანქციების შემოღებაზე წავიდეს. ომის დასრულება შეიძლება ადვილი და რთული ხერხით, შეაჯამა აშშ-ს პრეზიდენტმა. ადვილი ყოველთვის უკეთესია. ამასთან აღსანიშნავია, რომ საინაუგურაციო გამოსვლის დროს დონალდ ტრამპმა არც რუსეთი და არც უკრაინა არ ახსენა, მაგრამ როგორც გამოცემა Wall Street Journal-ი იტყობინება, პრეზიდენტმა უკრაინაში თავის სპეცდესპანს კიტ კელოგს კონფლიქტის 100 დღეში დარეგულირება დაავალა. ამისათვის თავად ტრამპმა უახლოეს დროში რუსეთის პრეზიდენტთან შეხვედრაზე მზაობის და იმედის შესახებ განაცხადა. ასევე განაცხადა, რომ მიიჩნევს უკრაინაში დარეგულირება მთლიანად მოსკოვზეა დამოკიდებული, ვინაიდან კიევი ამისთვის მზად არის. აშშ-ს ახალი პრეზიდენტის სასწრაფო საქმეების პროგრამაში უკრაინაში ომის დღის წესრიგის და შემდგარ განლაგებაში მოსკოვის ვარიანტების შესახებ ვკითხა ტენესის პოლიტოლოგიის უნივერსიტეტის პროფესორს ანდრეი კარაპკოვს. ყველა გზავნილის გათვალისწინებით მოსკოვი და ვაშინგტონი რა ენაზე განიხილავენ ომის დასრულებას? ეს იქნება ნულოვანი შედეგის თამაშის ენა თუ ბიზნეს ინტერესების ენა? შენ მე კი შენ ფორმატში. დავიწყოთ იმით, რომ მართლაც საინაუგურაციო გამოსვლის დროს ტრამპს არც უკრაინა და არც რუსეთი არ უხსენებია. რაც თავისთავად საჩვენებელია იმ ჭრილში, რომ ერთის მხრივ მას ესმის, რომ პრობლემა სერიოზულია და უმჯობესია მის შესახებ ჯერ განსაკუთრებულად არ ელაპარაკოს. მეორეს მხრივ შესანიშნავად ესმის, რომ მრავალი სხვა საკითხისაგან განსხვავებით, ეს საკითხი ზუსტად რომ რესპუბლიკურ ელექტორატს ხლეჩს. და მრავალი, არა მხოლოდ რიგითი რესპუბლიკელი, ასევე ელიტების წარმომადგენელიც კი, მათ შორის კონგრესის წევრები. მრავალ მიდგომას, რომელსაც მანამდე ახმოვანებდა, არ ეთანხმება. ამას გარდა ამავდროულად საარჩევნო პოლიტიკის ჭრილში. ეს საკითხი საკმარისად მეორეხარისხოვანია. უკრაინა ამერიკელი ამომრჩევლების ძირითად 10 საკითხში არასდროს შედიოდა. ის კი ახლა ძირითადად იმაზე ლაპარაკობს, რაც მისი ბაზისთვის ყველაზე აქტუალურია. იდენტობის პოლიტიკის, მიგრაციის მიმართ ხედავთ მოვლენების სწრაფ განვითარებას. ალბათ რაღაც ეკონომიკური გადაწყვეტილებებიც იქნება. ხოლო ეს საკითხები, ისევე როგორც სხვა მრავალი საგარეო პოლიტიკური საკითხი, ყოველ შემთხვევაში ახლა უკანა მხარესაა გადანაცვლებული. მეორე, რაც უნდა გავითვალისწინოთ, არის ის, რომ ტრამპი ხისტი პოლიტიკური რეალისტია. იმ აზრით, რომ მისთვის საგარეო პოლიტიკა, ისევე როგორც მრავალმხრივ შიდა, ეს არის ყველა ქვეყნის პოლიტიკა. ეს არის ძალის პოლიტიკა. ამიტომაც ბუნებრივია მიმართულია არა მოკავშირეებთან კონსულტაციაზე, არამედ პირდაპირ ლაპარაკზე, მოცემულ შემთხვევაში პუტინთან. ის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვნად მიიჩნევს პირად კონტაქტებს, პირად მოლაპარაკებებს. და ნათელია, რომ ორიენტაცია ზუსტად ამაზე იქნება. პირდაპირი კონტაქტები აშშ-სა და რუსეთის ხელმძღვანელობას შორის და პირდაპირი კონტაქტი ტრამპსა და პუტინს შორის. მისთვის ეს მნიშვნელოვანია, მისი საგარეო პოლიტიკური კონცეფციის შეხედულებითაც და თავისი პირადი წინსვლის შეხედულებითაც. როგორც ვხედავთ, ტრამპი არის პერსონალისტური, პოპულისტური პოლიტიკის ოსტატი და ვფიქრობ, ამ მიმართულებას აირჩევს. ხოლო არსი ამ შემთხვევაში ძალიან პრობლემურია. სურს თუ არა, ბევრი პრობლემაა. არის უკრაინული ინტერესების საკითხი.
რაც არ უნდა ხისტად ლაპარაკობდეს, არის მოკავშირეთა ინტერესები. და ყველაფერი ეს მარტივი არ იქნება. არსობრივად საქმე გვაქვს პრობლემების 4 ბლოკთან. პირველი არის ტერიტორიული და ირონია იმაშია, რომ დიდწილად ყველაზე ნაკლებად რთულია. ვინაიდან გასაგებია, რომ ზუსტად თეთრი სახლის მხრიდან წამოიჭრება საზღვრის დადგენის იდეა. მიმდინარე შეხების ხაზზე შეჩერების შესახებ შეთანხმების მიღწევა. საკუთრივ რომ ვთქვათ, ყველა ეს განცხადება უკვე გაკეთებული იყო. ადმინისტრაციის წარმომადგენლებს უკვე ნათქვამი ჰქონდათ, რომ რუსეთის მიერ დაპყრობილი ტერიტორიები მას დარჩება. დიახ, მაგრამ ეს საერთოდ არ ნიშნავს იმას, რომ ეს აღფრთოვანებას გამოიწვევს როგორც მოკავშირეებში, ისე უკრაინაში. ამასთან პუტინმა ხომ ძალზედ მკაფიოდ გააგებინა, რომ უბრალოდ კი არ გააგებინა, ეს ახლა რუსეთის კონსტიტუციაშიც წერია, რომ ყირიმს დამატებული კიდევ 4 რეგიონი არის რუსეთის ნაწილი. და მოცემულ დროს რუსეთის ხელმძღვანელობისთვისაც ეს არის რთული პრობლემა. Для российского руководства это тоже сложная проблема на данный момент. Второе მეორე, ეს არის უკრაინის სტატუსის საკითხი. статуса Украины. და ნათელია, რომ პუტინისთვის მუდმივი გარანტირებული ნეიტრალიტეტის გარდა, ამასთან წერილობითი სახით, მისაღები არ იქნება. და აქ უკვე ძალიან სერიოზული პრობლემები ჩნდება. მესამე არის ეკონომიკური საკითხი. შოლტისა და კვერის საკითხი. ანუ უკრაინის აღდგენისთვის დახმარების, უკრაინის ეკონომიკის. რა ფორმით იქნება მიწოდებული? იქნება ეს უსასყიდლო დახმარება, გრანტები, თუ იქნება ეს სესხი. ფიქრობ, ტრამპის შემთხვევაში ეს რაიმე სესხის ფორმა იქნება. როგორი იქნება აშშ-ის წილი და როგორი იქნება ევროპელების წილი? აქაც ნათელია, რომ ევროპელებს ხისტად აგებინებენ, რომ ეს არის მათი პრობლემა. და რუსეთის შემთხვევაში უპირველეს ყოვლისა ეს არის სანქციების მოხსნის საკითხი. ეს ვერ იქნება თეთრი სახლის ერთმნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ამისთვის საჭიროა კონგრესის თანხმობა. ხოლო კონგრესში ამ საკითხის მიმართ რესპუბლიკური დელეგაცია ღრმად არის დახლეჩილი და უმრავლესობის მიღება და უპირველეს ყოვლისა წარმომადგენელთა პალატაში უმრავლესობის მცირე მოცულობის პირობებში ადვილი არ იქნება. ეთერში იყო ანდრეი კარაპკოვის მოსაზრება. ღირს აღენიშნოს, რომ დონალდ ტრამპის პირველი განკარგულების რიგში 90 დღით აშშ-ის სრული დახმარების და აუდიტის შეჩერების ბრძანებაა ყველა უცხოური სახელმწიფოს მიმართ. რა გავლენა შეიძლება ამან იქონიოს ვაშინგტონის უკრაინულ ბიუჯეტზე? ვესაუბრე ეკონომისტს, შედეგების მუდმივ მონაწილეს სერგეი ალექსაშენკოს. სინამდვილეში ამ განკარგულების ყველაზე დიდი საიდუმლო მდგომარეობს იმაში, რომ არავინ იცის აჩერებს თუ არა ეს განკარგულება უკრაინისთვის დახმარებას. ეს ერთი. მეორეს მხრივ უკრაინისთვის დახმარება ამ ხანაგმა ბაიდენმა უკვე დიდი ხანია გააჩერა, რომელიც უკრაინისთვის შეიარაღების მიწოდების კონგრესის მიერ გამოყოფილ ლიმიტს არ იყენებდა. და თეთრი სახლიდან ის წავიდა ისე, რომ 4 მილიარდი დოლარის ოდენობის ლიმიტი გამოუყენებელი დატოვა. გვახსოვს გაზაფხულიდან, როდესაც უკრაინის მხარდაჭერის ბიუჯეტის შესახებ კანონი მიიღეს და შესაბამისად ნახევარი წელი უკრაინა არაფერს იღებდა. ამიტომაც რა გავლენა ექნება ამას რუსეთ-უკრაინის ომზე? რა გავლენა ექნება უკრაინის თავდაცვის უნარიანობაზე, ჩვენ არ ვიცით. კიდევ ერთი ვერსია არის, რომ საკუთრივ პრეზიდენტ ბაიდენის გუნდი უკრაინას იარაღს იმიტომ კი არ აძლევდა, რომ არ სურდა. ანუ ესეც კი იყო, მაგრამ უმთავრესია ის, რომ ბოლოს გაირკვა, რომ გადასაცემი უკვე არაფერია. ანუ ყველაფერი რისი გადაცემად შეიძლებოდა პენტაგონმა გადასცა. შემდგომ კი ამერიკის თავდაცვის სამინისტროს წინაშე არსებული პოლიტიკური საკითხები იყო გადასაჭრელი. გვითხარით, რომელ საფრთხეს აღარ უნდა შევხედოთ იმისათვის, რომ რაიმე იარაღი გამოვათავისუფლოთ. ამიტომაც მეჩვენება, რომ სამხედრო დახმარების შეხედულებით სიტუაცია არც ისე აშკარაა და არც ისე მარტივი. და არ ამგონია, რომ თავისთავად განკარგულება წყვეტს რაიმე საკითხებს, ან ჭრის რაიმე ბარიერებს.
აშშ-ის ეროვნულ ინტერესებზე ლაპარაკობდით. და როგორც ახლა ირკვევა, დონალდ ტრამპი არ გამორიცხავს, რომ ეროვნულ ინტერესებს შეესაბამება რუსეთის მიმართ ახალი ტარიფების და სანქციების შემოღება. თუ პუტინი არ დაეთანხმება უკრაინაში ომის დასრულების სწრაფსა და ეფექტურ მოლაპარაკებას. ჩნდება კითხვა, შეიძლება თუ არა სასანქციო პოლიტიკაში კიდევ რაიმე ძალიან ეფექტურის წარმოდგენა. სანქციების იმ მოცულობის გათვალისწინებით, რომელიც უკვე რუსეთის მიმართ შემოღებულია, რომელიც როგორც საყრდენი ჯერ არ გამოყენებულა და რომელიც შეიძლება ამოქმედდეს ამ საყრდენის სახით, ახალი ადმინისტრაციის წარმომადგენლების მხრიდან. ალბათ შეიძლება ამგვარი რამის წარმოდგენა. თუ მოხსნი იმ შეზღუდვებსა და ზღუდეებს, რომელიც ბაიდენის ადმინისტრაციამ თავის თავს დაუწესა. მაგალითად, ბაიდენის ადმინისტრაცია და ევროპელი მოკავშირეებიც მიიჩნევენ, რომ არ შეიძლება იმ სანქციების დაწესება, რომელიც რუსეთის მოსახლეობის ფართო შრეს ურტყამს. ანუ ყველაფერი, რაც სურსათის, მედიკამენტების შეზღუდვას ეხება, სამედიცინო აღჭურვილობაზე და ტელესაკომუნიკაციო მოწყობილობებზეც კი. ანუ ყველაფერი ეს ნებადართულია და ასე ცხოვრება და მუშაობა შეიძლება. ანუ ერთგვარი ჰუმანური მიდგომა. არა, გაიცადე იულია. ახლა ეშმაკის ადვოკატის როლს ვასრულებ. თქვენ მკითხეთ, შეიძლება თუ არა. მე ვთქვი, თუ ამას უკუაგდებ, მაშინ შეიძლება. მაგალითად, შეიძლება ვთქვათ, რომ კომპანია Apple-ს რუსეთის ტერიტორიაზე მომსახურების უზრუნველყოფას ვუგრძალებთ. შეიძლება და კომპანია Apple მყისიერად რუსეთის ტერიტორიაზე არსებულ ყველა iPhone-ს თიშავს. ასეთი ძლიერი დარტყმა იქნება, მათ შორის პუტინის ელიტაზე, სიცოცხლის ხარისხზე. მაგრამ წავა თუ არა ამაზე ტრამპის ადმინისტრაცია, ეს კითხვა ჩემთან არ არის. შემდგომ, რუსეთის ეკონომიკის ყველაზე აშკარა, ყველაზე მტკივნეული წერტილი, რომელიც ყველასთვის უკვე კარგად არის ცნობილი. ეს არის ნავთობი. შესაბამისად იმისათვის, რომ მსოფლიო ბაზრიდან რუსული ნავთობი გამოიდევნოს, რათა რუსეთმა ნაკლები ნავთობი მოიპოვოს და გაყიდოს, საჭიროა რისი გაკეთება? პირველი საჭიროა, რომ ვინმე მეტი ნავთობის მოპოვება დაიწყოს. მეორე, რომ ინდოეთი, რომელიც რუსულ ნავთობს ყიდულობს, არარუსულ ნავთობზე მეტის გადახდას დათანხმდეს. იმიტომ, რომ რუსული ნავთობი ფასდაკლებით იყიდება. შესაბამისად, ვის შეუძლია მეტი ნავთობის მოპოვება? სპარსეთის ყურის ქვეყნებს. პირველ რიგში საუდის არაბეთს. თეორიულად გარკვეული დრო მეტი ნავთობის მოპოვება შეუძლია ირანს. თეორიულად გარკვეული დრო, ოდნავ უფრო ხანგრძლივი დროით, შეუძლია მეტი ნავთობის მოპოვება ვენესუელას. ალბათ ამით შეიძლება დავასრულოთ. შესაბამისად, ამ სამ ქვეყანასთან საჭიროა მოლაპარაკებები, რათა ნავთობის მოპოვება გაზარდონ. და საჭიროა ინდოეთს რაიმე სახით აუნაზღაურონ ის, რომ რუსულ იაფ ნავთობს აღარ იყიდის, არამედ უფრო ძვირ ნავთობს, რომელიმე ამ ქვეყნიდან. შეიძლება ასე გაკეთება, შეიძლება. რა დრო დასჭირდება ამას? ვფიქრობ, რომ დიდი დრო. ვინაიდან ნავთობის მოპოვების ძალიან სწრაფად გაზრდა მხოლოდ საუდის არაბეთს შეუძლია. მაგრამ ამისთვის OPEC პლუს შეთანხმება უნდა შეწყვეტოს. ალბათ ეს შესაძლებელია. მაგრამ როგორც პრეზიდენტი ტრამპი ამბობს, ეს ხომ არის გარიგება. შესაბამისად, საუდის არაბეთი ტრამპს ეტყვის, ჩვენც რამე უნდა გვერგოს. ვინაიდან ახლახან მუჰამედ ბენ სალმანმა თქვა, რომ საუდის არაბეთი მზად არის, რომ აშშ-ში $9 ტრილიონი დააბანდოს. მგონი უფრო მეტი, 600 მილიარდი, 500 მილიარდს SoftBank-ი ხელოვნურ ინტელექტში აბანდებს. საუდის არაბეთმა გადაწყვიტა აჯობოს და თქვა, რომ ჩვენ 600 მილიარდს დავაბანდებთ. ამიტომაც რამენაირად უნდა აჯობო OPEC პლუს შეთანხმების ჩამოშლას და ამ 600 მილიარდს. ამიტომაც შესაძლებელია თუ არა? კი, შესაძლებელია. შეიძლება რაღაც ვარიანტების მოძებნა, მაგრამ ისინი სრულად რთულია, რასაც ნამდვილად უმალვე ვერ განახორციელებ. ან რაღაც აღმართულ შეზღუდვებზე უარის თქმას ითხოვენ. გამოცემა როიტერსი ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით იტყობინება, რომ რუსეთის პრეზიდენტს სულ უფრო მეტად აღელვებს რუსეთის ეკონომიკაში დისპროპორცია. როიტერი აღნიშნავს, რომ პუტინის შეშფოთების დონე ეკონომიკის მდგომარეობის მიმართ პირველად დაფიქსირდა. თქვენ თუ აღნიშნავთ ამგვარ შეშფოთებას? კარგად არის ჩამოყალიბებული ეკონომიკის მდგომარეობით შეშფოთება. თუ პუტინის ეკონომიკურ გამოსვლას მოусმენ, მაშინ ყველა ჯერზე არის რაღაც პრობლემები. ვიღაცას პატარა მარგარიტები აქვს, ვიღაცას კი საჭმელი არ აქვს.
და ბოლო დროის პრობლემა, რომელსაც პუტინი ყოველჯერზე იმეორებს, ეს არის მაღალი ინფლაცია. რისი არ შემჩნევაც შეუძლებელია და ყოველჯერზე ის ამბობს, რომ ეს არის ინფლაცია. ასახავს თუ არა ეს პუტინის შეშფოთებას? რა თქმა უნდა, ასახავს. ის რომ ცოტა ხნის წინ ძველი ვადით პენსიონერებისთვის მომატებული ინფლაციის კომპენსირების ბრძანება გასცა, ეს არის მისი შეშფოთების გამოვლენა. მართალია. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ კიდევ ცოტაც და ინფლაცია კიდევ 2%-ით გაიზრდება და პუტინი ომს შეაჩერებს? არა, მართალი არ არის. პუტინი ამბობს, რომ ჩვენ ნახშირის დარგში მძიმე პრობლემა გვაქვს. მართალია. შეხედეთ კუზბასს. ნახშირის ექსპორტი მცირდება, მოპოვება მცირდება, ბიუჯეტის შემოსავალი მცირდება. რაღაც უნდა მოიმოქმედო. ნახშირის პრობლემის მიზეზი არის მსოფლიო ფასების ვარდნა. ნახშირზე მოთხოვნის ვარდნა. ალბათ შესაძლებელია ნახშირის რკინიგზით უფასოდ გადაზიდვა. ვიღაცისთვის საჭიროა ტარიფების გაზრდა. პუტინი ამის შესახებ ლაპარაკობს, ატარებს თათბირებს. ეს ასახავს მის შეშფოთებას, უპირობოდ. ახდენს თუ არა ეს რაიმე უფრო დიდზე ზეგავლენას? პასუხია არა. ასე შეგვიძლია გავაგრძელოთ. პუტინს ძაბავს აფრთხობს ის, რომ საპროცენტო განაკვეთი არის მაღალი, ცესხის მიღების შეუძლებლობა, იპოთეკის შეჩერება. მას ეს არ მოსწონს. ამბობს, რომ უნდა გავერკვეთ საჭიროა გადაწყვეტილების მიღება. ეს ასახავს მის შეშფოთებას. რა თქმა უნდა, ასახავს. მერე რა? აქედან ხომ არაფერი გამომდინარეობს. კარგი, ის შეშფოთებულია, ასეც უნდა იყოს. უცნაური იქნებოდა, შეშფოთებული რომ არ ყოფილიყო. მაშინ ზუსტად შეიძლებოდა იმის თქმა, რომ რაღაც ვაკუუმში ცხოვრობს და რეალობასთან არანაირი კავშირი არ აქვს. პასუხი: მას რეალობასთან კავშირი აქვს. შეიძლება არასრულად, შეიძლება არასრული მოცულობით, შეიძლება სრული სურათი არ ჰქონდეს, მაგრამ მას ესმის პრობლემები, რომელსაც რუსეთის ეკონომიკა აწყდება. სერგეი დასკვნები, რომელსაც ზოგიერთი დასავლური გამოცემა აკეთებს. თუ პუტინი შეშფოთებულია და თუ მასზე რუსეთის ბიზნეს გარემოს მხრიდან ზეწოლა ხორციელდება, ამან შეიძლება მას რაიმე უფრო სერიოზულ დათმობაზე წასვლა აიძულოს. ომის დასრულების მშვიდობიანი შეთანხმების შესახებ. ამას თუ ეთანხმებით? ინგლისურ ენაში არის კარგი გამოთქმა wishful thinking, სასურველის ნამდვილად წარმოჩენა. პოზიცია ამგვარია. ჩვენს ხედვართ, არაფერს ვაკეთებთ. პუტინს კი პრობლემები აქვს და ის ომს შეაჩერებს. მთავარია ამ მომენტს დაველოდოთ. პრობლემა ხომ არის? მაშინ ვისხდეთ და ველოდოთ. ეს არის გამართლება იმისათვის, რომ არაფერი აკეთო. პირველ რიგში მე ბიზნესიდან პუტინზე ვერანაირ ზეწოლას ვერ ვხედავ. და ვერ ვხედავ ამ ზეწოლას უკვე 20 წელია. იუკოსის საქმის შემდგომ. თუმცა იუკოსის საქმემდეც პუტინზე, როგორც პრეზიდენტზე, ბიზნესი სერიოზულ ზეწოლას არ ახდენდა. ახლა კი საინტერესო სანახავი იქნებოდა, ვინ გაბედავს პუტინისთვის, თუნდაც მინიშნებას იმაზე, რომ რაიმე ზეწოლა იქნება. ეს იყო სერგეი ალექსაშენკოს მოსაზრება. აღსანიშნავია, რომ კვირის ბოლოს დავოსში მსოფლიო ფორუმის დროს გამოსვლისას დონალდ ტრამპმა კიდევ ერთხელ განაცხადა პუტინთან, რაც შეიძლება სწრაფად შეხვედრის სურვილის შესახებ. რამდენიმე საათით ადრე მან ასევე ხაზი გაუსვა, რომ განზრახული აქვს საუდის არაბეთსა და ოპეკს ნავთობზე ფასების შემცირებას თხოვოს. თუ ფასი შემცირდება, რუსეთსა და უკრაინას შორის ომი დაუყოვნებლივ დასრულდება, აღნიშნა ტრამპმა. გასულ კვირას ამერიკის პრესაში აშშ-ის პრეზიდენტის გრენლანდიის შეძენის განზრახვის ბიზნეს კომპონენტის განხილვა გაგრძელდა. მანამდე ამასთან დაკავშირებით ტრამპის განცხადებების საფუძველზე. საინაუგურაციო გამოსვლაში გრენლანდია ისევე როგორც უკრაინა არ ფიგურირებდა. ამასთან ამ ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა მუტ ეგედემ ამერიკის პრეზიდენტის ინაუგურაციის მომდევნო დღეს პრესკონფერენციაზე განაცხადა: ჩვენ ვართ გრენლანდიელები, არ გვინდა რომ ამერიკელები ვიყოთ და ჩვენ ასევე არ გვინდა რომ დანიელები ვიყოთ. გრენლანდიის მომავალი გრენლანდიაში გადაწყდება. იმის შესახებ თუ რა სიგნალს უგზავნის გრენლანდია აშშ-ს და ევროპას და როგორ შეიძლება შეეგუოს ევროპა დონალდ ტრამპის ბიზნეს პოლიტიკას, კითხებ პოლიტოლოგს ფაბრიციო ტესინარის. ნება მომეცით ასე გამოვთქვა, მდგომარეობა გრენლანდიის მიმართ და უფრო ვრცლად არქტიკის პოლიტიკის მიმართ. ეს არის პარადოქსი. პარადოქსი მდგომარეობს იმაში, რომ ისეთი ქვეყნები, როგორიც არის დანია, კანადა, ასევე ევროპა და აშშ, ამ დრომდე ამტკიცებდნენ, რომ ეს ის რეგიონია, რომელიც მტკიცედ და გასაგებად არის დარეგულირებული. არსებობს ძლიერი საკანონმდებლო ბაზა, რომელიც საერთაშორისო საზღვაო კანონს ეფუძნება და არქტიკაში არსებული ქვეყნები შეთანხმდნენ. ყველა დავის გადაჭრა მშვიდობიანი გზით. ეს ის
სახე იყო, რომელთანაც დასავლური ქვეყნები ბოლო წლები ცხოვრობდნენ. მაგრამ რეალობა სრულად სხვაგვარია. რეალობაში ვხედავთ მზარდ პოლიტიკურ კონკურენციას. ვინაიდან ისეთი ქვეყნები, როგორც არის რუსეთი, ასევე ჩინეთი, მიუხედავად იმისა, რომ არქტიკული ქვეყანა არ არის, რეგიონს როგორც სტრატეგიულად მნიშვნელოვანს ისე განიხილავენ. სასარგებლო წიაღისეულის გამო, უფრო მოკლე სავაჭრო მარშრუტების და სხვა ფაქტორების გამო. ერთი მხრივ მიმაჩნია, რომ ეს და ასევე ტრამპის მოქმედება, რომელსაც შეიძლება პროვოკაციული ვუწოდოთ, არის ერთგვარი მაღვიძარას ზარი, გამოფხიზლების მანიშნებელი. ეს არის შეხსენება ჩვენ ევროპელებს, ამერიკელებს, კანადელებს არ შეგვიძლია ამგვარი საკითხების განხილვა, როგორც არის უსაფრთხოება არქტიკაში ან გრენლანდიის სტატუსი, ისე თითქოს საქმე უწინდელივით მიდიოდეს. თითქოს ახლაც ისეთივე მდგომარეობაში ვართ, რომ საქმეც ისევ ისე იყოს. არავის არ უნდა ჰქონდეს ამასთან დაკავშირებით ილუზია. ახლა კითხვა, წავა თუ არა ტრამპი იმ მიმართულებით, რომელიც 1945 წლის შემდეგ სახელმწიფოების სუვერენიტეტის და საზღვრის ხელშეუხებლობის მიმართ მსოფლიო წესრიგში იყო დამყარებული. ყველაფერს დაანგრევს, არ ვიცი. ამას ვეჭვობ და ვიმედოვნებ, რომ ეს მისი ამჟამინდელი განცხადება უფრო პოლიტიკური ეპატაჟის კატეგორიიდან არის, რომლის მიზანია უფრო გაწონასწორებული და გაზომვადი შედეგების მიღება, რომელიც როგორც მე მგონია, სავსებით მიღწევადია. ეს გაზომვადი შედეგები შეიძლება მოიცავდეს გრენლანდიის დამოუკიდებლობის შესახებ დისკუსიის გამოწვევას და წახალისებას. ეს საუბარი უკვე მრავალი წელია გრძელდება, მაგრამ ყოველთვის ორმხრივი რჩებოდა გრენლანდიასა და დანიას შორის. თუმცა მესამე მხარის ჩართვამ შეიძლება ამ დისკუსიაში ახალი დინამიკა გამოიწვიოს. თუ გრენლანდია ამ მიმართულებით მოძრაობას გადაწყვეტს, მაშინ შეიძლება დაიწყოს განხილვა იმისა, თუ როგორ შეუძლია თავისი მდგომარეობის გაუმჯობესება თანამშრომლობის მეშვეობით და მიიღოს უპირატესობა როგორც აშშ-ისგან, ისე დანიისგან, ან ორივე ქვეყნისგან. ფაბრიციო, ეს პრობლემაზე მართლაც რომ საინტერესო შეხედულებაა. მინდა კიდევ ერთი კითხვა დავსვა არქტიკის უფრო ფართო კონტექსტში, ვინაიდან ამ საკითხებზე ბევრს მუშაობთ. ვლაპარაკობთ არქტიკული ნედლეულის გამო კონკურენციაზე. ამ ასპარეზობის მიღმა არც ჩინეთი რჩება, როგორც უკვე ახსენეთ. საკვანძო კითხვა არის აქ. შეიძლება თუ არა რომ არქტიკის წიაღისეულისთვის ასპარეზობა ახალ მსოფლიო წესრიგში დარჩეს მშვიდობიანი. ვიმედოვნებ, რომ მშვიდობიანი დარჩება, მაგრამ ეს დისკუსია ორი კვირის წინ არ დაწყებულა, როდესაც ტრამპმა განცხადება გააკეთა. და არც 5 წლის წინ, როდესაც გრენლანდიას ყურადღება პირველად მიაქცია. გაიხსენეთ რუსეთის ექსპედიცია, რომელმაც 2007 წელს დროშა არქტიკის ფსკერზე განათავსა. 20 წლის სიძველის მოვლენებზე ვლაპარაკობთ. იდეა იმისა, რომ არქტიკის პოლიტიკაში ჩვენ მილიტარიზაციასა და უსაფრთხოების მიმართ ყურადღების გაზრდის მიმართულებით მოძრაობთ, ახალი არ არის. ეს უკვე ხდებოდა. გამოიწვევს თუ არა ეს წიაღისეულისთვის ბრძოლას გრენლანდიაში. ეს სავარაუდოდ დაკავშირებული იქნება უთანხმოებების გადაჭრასთან, ისეთი როგორც არის ამჟამინდელ აშშ-სთან. უფრო პრაგმატული და ეფექტური ხერხით. მაგალითად, 2007 წელს, როდესაც რუსეთმა თავისი ჟესტი გააკეთა, დანიამ სხვა არქტიკულ ქვეყნებთან შეთანხმებული განცხადებით უპასუხა. სახელწოდებით ილულისატურის დეკლარაცია, რომელიც გარანტიას იძლეოდა, რომ დემილიტაციის ყველა დავა, ანუ საზღვაო ფსკერის ზღვრების დადგენა მშვიდობიანი გზით გადაიჭრება. თუმცა ის დრო, როდესაც ამგვარი საკითხების გადაჭრა შეიძლებოდა მრავალმხრივი დეკლარაციების მეშვეობით წავიდა. ახლა საჭიროა ადგილზე შეთანხმება, რომელიც უპირველეს ყოვლისა მშვიდობას შეინარჩუნებს. და აქ შინაგანი ოპტიმისტი იწყებს ჩემში ლაპარაკს და ჩემი იმედი მდგომარეობს იმაში, რომ ქვეყნების ამჟამინდელი კრიზისი შეიძლება პარადოქსულად დაგვეხმაროს ჩვენ ამ რეალობის გაცნობიერებაში. ეს გრენლანდიის გარშემო მიმდინარე დებატების კარგი დასასრული იქნებოდა. ეს იყო ფაბრიციო ტესინარის მოსაზრება. დღეისათვის ამით ვასრულებთ, ვაგრძელებთ მოვლენებზე დაკვირვებას. თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის შედეგებს იულია სავჩენკოსთან ერთად. დროებით. И в социальных сетях «Голоса Америки». Никуда не переключайтесь, спокойных вам выходных и увидимся на следующей неделе.